კვა პირდაპირ ეთერში არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად და მე მგონი არ იქნება გადამეტებული თუ ეთქვით რომ ჩვენი განსაკუთრებული მეგობრები არიან დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები. მათ რა თქმა უნდა უფრო უკეთ გაიცნობთ გადაცემის ამ ნაწილში. ჟურნალი ოკეი, ჩვენი მეგობარი ჟურნალი რა თქმა უნდა ჩვენს გვერდით არის. მართალია დღეს ნინო იოსელიანი არ არის ჩვენთან ერთად, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენთან ერთად არის ნანკა კიკალია, ჟურნალ ოკეის აღმასრულებელი რედაქტორი. და ვისაუბრებთ რატომ დაინტერესდა ჟურნალი ოკეი აი ამ თემით და ამ თემას უკვე განვიხილავთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ანი ჩიხლაძე მოდელი თავის მეგობართან ერთად, გოგაგველესიანი მსახიობი, მზია შარაშიძე თბილისის ზოოპარკის პიარ მენეჯერი, მზიამ სახლში დატოვა თავისი მეგობარი. მოდი მაშინ პირველი შეკითხვა ნანკასთან იქნება. ძალიან მრავალფეროვანი თემებით რო გამოირჩევა, ოკეი, ეს უკვე ვიცი და ჩვენმა ტელემაყურებელმა ძალიან კარგად იცის. რატომ დაინტერესდა უკვე აი ამ კონკრეტული თემით, რაზეც ვისაუბროთ გადაცემის ამ ნაწილში? ჟურნალი ოკეი ყოველთვის თავისუფლებს თავის მკითხველს საინტერესო რუბრიკებს და სწორედ ამ ნომერში, სხვადასხვა წინა ნომრით დავიწყეთ, 15 ნომრით, საინტერესო რუბრიკა ცნობილი ადამიანები და მათი საუკეთესო მეგობრები, რომლებიც ხშირად ალბათ ამეთანხმებიან აქ მყოფ სტუმრები, რომ მათი ცხოვრების განუყრელი ნაწილი ხდებიან. სხვათა შორის წინა ნომერში ყავდა სტუმრად მსახიობი ზურაინ გოროყვა, რომელსაც ხავს უთვალავი, ვერ დავითვალე რამდენი ლაბრადორი. ამას წინათ გუგლავდი შოკოლადზე. ხა? და მომიგდა შოკოლადისფერი ლაბრადორი. მას შემდეგ ჩემს ტოპ ათეულში საახალწო სრულების პირველ ადგილს იკავებს, რომ აუცილებლად უნდა მოვყავდეს შოკოლადისფერი მაინც და მაინც. შოკოლადისფერი და შეიძლება ითქვას ამ სტატიამ და ამ ადამიანებთან შეხვედრამ და მათი ისტორიების მოსმენამ, რომ შენც გაგეჩნდა სრული სახლში უკვე უკავდეს ესეთი ყველაზე ერთგული მეგობარი. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე ერთგული არის და ამაზე ალბათ დღევანდელი სტუმრები უფრო კარგად მოგვიყვებიან. მოდი გოგა დავიწყოთ მაშინ შენით, ჯერ გაგვაცანე შენი მეგობარი. ეს არის ბარლი გველესიანი. არის საქართველოს გრან ჩემპიონი, ანუ ორგზის ჩემპიონი, შვიდი შვილის მამა. ვაიმე. შვილებმა ძალიან გვასახელეს გამოფენაზე და კარგი მიღწევები აქვს. ასე კი ბარლის რამდენი წლის არის? ბარლი არის 25 ოქტომბერს გახდა 4 წლის და რომ მეკითხებიან ჭკვიანიაო, არათქოვეუბნები. შეგნებული ამეთ. აჰა. იმიტომ აბსოლუტურად შეგნებული, ახლა იცი სადაც არის, იცის როგორც უნდა მოიქცეს, მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ შესანიშნავი მანდილოსანი და ძალიან უყვარს მანდილოსანი. აი, მიხვდა, გაიგო. მაქსიმალურად ცდილობს თავი შეიკავ. მაგრამ ცდილობს ღირსეულად მოიქცეს და არ ჩაშავს. სულ პატარა იყო, როდესაც ეს ჩამომივიდა სლოვაკეთიდან დაჯექბალი და ესეთი წესია, საზღვარს ვერ გადმოვახავს 4 თვემდე და გავაყალბეთ საბუთები, მოვითხოვე და ჩამომივიდა 3 თვის. 3 თვიდან არის ჩემთან. და საოცარი ის არის, ეს არის ჩემი მეოთხე ძაღლი. და ესეთი რამე არც ერთს არ უქმნია რა. სახლში არ მოუსაქმებია, მიუხედავად იმისა, რომ каранტინი გქონდა. პამპერსი დაუფინეს ჩვენმა ვეტერინარმა ნათია ბერიძემ მასწავლა. დაუფინეო პამპერსი და მხოლოდ იქ იზავსო და იქ ეგ იყო და ეგ და მე როგორც კი უკვე გარეთ გავედით და იქ დამთავრდა. ეს განსაკუთრებით გონიერი ძაღლია. კიდევ ხასიათი როგორც თქვა. ხო, მართალია, ზუსტად. გოგა, იცით რა მაინტერესებს? მეოთხე ძაღლიაო თქვი და მე რამდენადაც ვიცი მას, ვისაც ოდესმე ერთხელ მაინც ძაღლი ყოლია, შემდეგ ამ მეგობრის გარეშე ცხოვრების გაგრძელება უჭირს და ეს ნამდვილად ასეა როგორც ჩანს. კი, ნამდვილად ეგრეა, უბრალოდ მესამე ძაღლის შემდეგ დედა მთხოვა, რომ გეხოცები სანამ მეცოცხალი ვარ, რომ მე ამათ სიკვდილს ვეღარ გადავიდით. ძალიან დიდი ძიმია, მაგრამ ერთიც მინდა ვთქვა, აი ბევრს აქვს, ხათ შორის ახლა დაგითხრათ, რომ ვისაც ყოლია, ბევრი ვიცი, რომ უარს ამბობს მოყანაზე, რომ სწორედ ამ მიზეზის გამო, მაგრამ მე ერთი გამართლება მაქვს, რომ თუ შენ კარგი პატრონი ხარ, ის ლეკვი მაინც იბადება და ჯობია ისევ შენ ყავდეს და კარგად მიხედო ის ფერეთ. და ნუ იცოცხლოს 14 წელი იქნება თუ 18 თუ რა, ნუ ადამიანები ვიხოცებით და ვიკვდება. მოგეთ კაი პატრონის ხელში იცხოვრო. კარგი პატრონის, ხო, ეს არის ყველაზე ერთი რამ რაც მინდა, რომ მართლა ვთქვა, რომ ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა იყოლიო ძაღლი. ეს არნიშნავს, რომ ყავს ძაღლი, ეს იქნება სახლში. მას უნდა დღისით გასეირნება, საღამოს გასეირნება.
გარკვეული მოვლა, ზრუნველობა, პატრონობა, ურთიერთობა. ეს ჩემი პირადა თვითონ ამყარებს. საერთოდ ეს ცნობილია ეს ჯიში უნარშეზღუდულ ადამიანებთან საერთო ენას განსაკუთრებით ყველა ძაღლი, მაგრამ ეს ჯიში განსაკუთრებით პოულობს საერთო ენას და ძალიან დიდი შედეგებიც არის და მიღწევებიც. ასევე არის ქათამზე მონადირე, მაგრამ ჩვენ ვართ პაციფისტები და სადაც დაინახავს დაუშვათ აი სოფელში იყო ბუდე როგორც ჩანს და ჩამოვარდნილი იყო ჩიტის ბარტყი. კაცო მოვა ტირის გარბის და ეს ტირილის როგორც კი აკეთებს ან კუარი ან ზღარბია და ხვდები და წალყევი და უცბად ხედა აბსოლუტურად უბუმბლო იმას. ეს ორი დედმამა ფრინველი ცდილობენ რომ ამას დაესხან თავს და ეს კიდე განიცდის რომ იქ აგდია ის რა. მერე ამ მათ ვერ გაუგეს ერთმანეთს ამ შემთხვევაში. უბრალოდ იმათ ეგონათ რომ ეს თავს ესხმოდა. თავს ესხმოდა და მერე ავდექია ესე ავიყვანე და დაუსვი ხეზე იმ კონდიციაში. რა ვიდოდი და ესე დავმშვიდით, დავწყნარდით და ესეთი ადამიანი. მოდი შენი ისტორია მოგყვება. ადამიანი არის. შენი და შენი მეგობრის. ხო, ჩემი მატარებელი მეგობარი სახლში დავტოვე, მატარებელს ვეძახით, იმიტომ რომ ოთახში რომ შემოდეს, აღარ მტავდება. ვაიმე. ძალიან დიდია, მთელი ცხოვრება ჩემი ოცნება იყო, რომ ძაღლი მყოლოდა, მაგრამ სანამ მშობლებთან ცხოვრობდი, მაშინ ვერ მოвахერხეთ და მე რე უკვე არ მთავენ ნებას, იმის სურვილი ოცნება ის რომ აი ახლა გაჩვენა. მაგრამ მე ბოლოს უკვე ჩემს ახალ ოჯახში მოვიყვანეთ ბონო. ვანდა თავიდან ჩემი ოცნებები სპანიელზე დიდ ზახს არ ცდებოდა და სულ ვკითხულობდი რა ხე რომ მოვიყვან ძალიან დიდი ხო არ იქნება და არა ჩემ ხმარ მეუბნება არ იქნება ძალიან დიდი და გაიზარდა ეს ზახი და კიდევ იზრდება თან ის იყო რომ ერთი ლეკვი გააჩინა დედამისმა გერმანული ნაგაზია და საერთოდ 8 ლეკვს აჩენენ ხოლმე გერმანულები. შავი გერმანული ნაგაზია ძალამაზი. ეს იყო ერთი. ამიტომ იყო ბუმბერაზი. თან ყველა ძუძუს ასე ვთქვათ ეს ერთი ლეკვი ჭამდა და ამიტომ ხვები რომ იზრდებოდნენ მოკლედ. თვეობით ეს იზრდებოდა დღეობით. ხასკუცელანი. ყველაზე იყო უზარმაზე ესეთი ბურთი სახში რომ მოვიყვანეთ. შავი პარკეტზე ფეხები უსტრიალებდა, სულ ეს ძალიან საყვარელი იყო და მე რა როგორც კი აღარ შეაჩერა ეს ზრდა და გახდა მართლა ძალიან დიდი ძაღლი. დღეს ვერ მოვიყვანეთ, იმიტომ რომ მაგერ ბარლი, მშვენიერი, სიმპათიური მამალი დახვდებოდა აქ და ჩვენ მამლების მიმართ ძალიან როგორი ხასიათია ბონი. დამოკიდებულება გვაქვს ბონო. ძალიან ჭკვიანი ძაღლია, უბრალოდ ძალიან თავისებური ხასიათი აქვს. პირველი განასხვავებს ის, რომ ვერიტას მამლებს და აივნიდან მთელი დღე არის გადამდგარი და თუ ვინმე ჩაივლის და მის თვალსაწიერში მოხდება არის ერთი პანიკა და ისედაც 6 წლის გახდა ახლა. მე მაგრამ მე სულ იმედი მქონდა რომ დღეს გავულის ხვალ რომ მაგრამ არ გავულა. ჩვენ ისე ვიყავით და უკვე გადაგვიარა. გენდერული თანასწორობისთვის და აბაშიძის ქუჩაზე და ვაკის პარკში ყველა მიცის რომ ბონო არის რისხვა. ამიტომ რომ ასე იღნებთ ქუჩაში ან ჩვენ გადავდივართ სხვა მაგერი თუ შორს რამე ძაღს დავინახავთ ან ისინი პარკში რომ მიდიას ასეირნოთ ბონო მოდის რო დაიზახებენ ყველა მოკლედ იმალება აქეთ იქით. აღნიშნე რომ მთელი ცხოვრების ოცნება აისრულე ხომ ფაქტობრივად ძალიან ბევრი წლის შემდეგ. არის მართლა ძაღლი ადამიანის საუკეთესო მეგობარი. მართლა რაღაც არაჩვეულებრივი შეგრძნება არის. თუ ასმენებ ხოლმე ბონოს YouTube-ს. YouTube-ს დიდი თაყვანისმცემელია. როგორც გოგამ აღნიშნა, ჩვენი ბონოს ძალიან ესეთი სასურველი სასიძოა, ყოველ წელს დაახლოებით 20-მდე ლეკვი ყავს და ალბათ 1-2-3 მეუღლე და ეს ის პარკის მიდამოებში შავი გერმანული თუ ცხოვრობს, ყველა მიცის რომ ის ბონუსში იქნება აუცილებლად მოკეთებული. ტონჟონი ერთგულია. ხო, ასე თქვა ვაკის პარკთან და ისე ძალიან ერთგულია, ძალიან ჭკვიანი და თან გამორჩეული დამოკიდებულება აქვს ადამიანებთან, ანუ იცის ვისთან როგორ მოიქცეს. მაგალითად მე ცოტა მეშინა და ბავში რო გავაჩინე საინტერესო მივიყვანდი. რა ბავშვებთან გასაკუთრებული დამოკიდებულება აქვს ზარმის როგორც მე. და იმიტომ რომ თავიდან ახ ბონუ არის ესეთი დარაჯი ძაღლი, ასე ვთქვათ და სახს ძალიან კარგად პატრონობს, იცავს უცხო ადამიანი რომ მოდის, რა თქმა უნდა ეს სპეციალური რეიდის გარეშე არ უშვებს სახში და ცოტა მეშინა და ახლა ბავშვზე რა რეაქცია ექნებოდა და რომ მოვიყვანეთ სამშობიაროდან ძალიან იუცხოა, მიხვდა რომ რაღაცაში იყო საქმე, რა
რაღაც ახალი მოვიდა, რომელიც არც მტერი იყო და ჯერჯერობით არც ოჯახის წევრი, ამიტომ ერთი ორი დღე სადაც ახლოს უვლიდა, არც აგრესიას იჩენდა და აკვირდებოდა, ასე ვთქვა. უკვე ძალიან გახარებია და მე ნელ-ნელა დავიწყე, ხა როგორ მივაჩვია, როგორ მივაჩვია, ფიქრობდი და პამპერსებს ულაგებდი, სადაც იწვა, ტანსაცმელს უდებდი ბავშვის ტანსაცმელს, რომ ჯერ სუნს შეჩვეულა და სუზანა დიდი მნიშვნელობა აგზავნა. რამდენიმე დღეში, ერთი დაახლოებით 4-5 დღის მერე, მეგობრები მოვიდნენ სტუმრად. და სამზარეულოში ვისხედით და ბონო სადარი ვეძებთ სადარი ძაღლი და რო წავედი თურმე ბავშვის საწოლთან იჯდა და დარაჯობდა რომ უცხო ადამიანი ახლოს არ მისულიყო და მაშინ დაიწყო ამათი მეგობრობა. ეხა რა გიძა გაქვს? გიძა იყო ისეთი რომ საეტლით როდესაც ქუჩაში ვასერნებდი უცხო ადამიანი ვერ მოვიდო და ახლოს ბავშვს არ აიყვანდა, იმიტომ რომ გიждდებოდა ეს და აი სრულიად სხვანაირად ეთამაშება ბავშვს, იმიტომ რომ ძალიან დიდია, უხეშია, მაგრამ ფრთხილია ბავშვი. ფრთხილი, აი ეს ზურგზე რო შეაჯდეს, აბსოლუტურად რეაქცია არ აქვს იმ დროს, როცა უცხოს საერთოდ არაფერებინებს, ხელს ვერ მოკიდებს გარეშე პირი და უშუალოდ, მაგრამ იმ ზურგზეც რო შეაჯდეს და რა ვიცი პირში ხელს უყობს, რას არ უკეთებს და თუ ძალიან შეაწუხებს, არანაირი აგრესია უბრალოდ ადგება და გადის ოთახიდან. თვითონ გაეძლება თავი. თვითონ რო ეცლება იმ რაღაც სიტუაციაში. ქალბატონზე შენი ქალბატონთან ერთად ასე თქვა. ანი უნდა გაგვაცნოს თავის. ანი უნდა გაგვაცნოს თავის მეგობრო. ეს არის ლაკი, ამჯის ხქია ბიგლი და არის მონადირე, მაგრამ ისეთი ისტორიები მოისმინე თქვენგან, რომ ცოტა შემრცხვა ამის გასაუბარი და ეს არის ცოტა ტუტუცი და ეგოისტი ძაღლი. მეც ან დიდი ხანი ველოდებოდი და ხასიათს ვერაფერს ვერ უზამ ხო როგორც მე. ხო, თან მე მგონი ცოტა ჩემი ბრალიც არის, იმიტომ რომ დიდი ხანი ველოდებოდი ძაღლის ყოველს 18 წლამდე, აი ვოცნებობდი, მაგრამ ნუ იგივე პრობლემა რომ სახლში ვე და შემდეგ, ნუ მაგრამ მამაჩემო ვეღარ გაუძლო ჩემ ოცნებებს და თხოვნებს, ხო და გამიკეთა სიურპრიზი, ნუ ვოცნებობდი ამ ბიგზე მაშინ. აი კონკრეტულად SG-ში კი და ვინახე გუდაურში პატარა ლეკვი ამის და ისე მომეწონა რომ იმის მერე დავიწყე ინტერნეტში რაღაც მოძიება ინფორმაციების და ნუ მივხვდი რომ ეს თავი მთელი ხასიათით და გარეგნულათაც იყო ჩემი ძაღლი. კი. და ნუ მამაჩემმა გამიკეთა სიურპრიზი, პოლონეთიდან ჩამოიყვანა ლაკი, ნუ ვიყავი გარეთ, თან მაშინ ვიყავი აბიტურიენტი და მირეკავს, რომ მოდი საქმე მაქვს და მომიყვანა ლაკი და ნუ ჩემზე ბედნიერი მართლა არ ვიცი, ალბათ არავინ. განსაკუთრებულია, იმიტომ რომ შენ არ ხარ საკმარისად კაცრი მასთან. ალბათ, იმიტომ რომ იმდენი ხანი ველოდებოდი, რომ აი არაფერს არ უკრძალავდი თავიდან, გავათამა მე კი აი იმდენ ხანს ველოდებოდი რაღაც ძაღლი წყობა. ხო, ეს კი, მაგრამ სახლში უნდა ნახოთ, აი დილას რო ვიღვიძებ, შეიძლება, ნუ რა თქმა უნდა, ჩემთან ერთად ძინავს, როგორც ადამიანს ისე ბალიშს უდოს თავს. და დილა შეიძლება არ დამხდეს ლოგინში, გავალ და სამზარეულოში ზის მაგიდაზე და საუზმოს რაღაცას ვიღაცის დატოვებულ რამეს ან გამზადებულ რამეს, ხშირად ესე იპარავს ხოლმე რაღაცებს. ნუ ვინმე თუ ჭამს აუცილებლად გვერდზე უზის და თუ რამეს შეუძლია რომ მოიპაროს, ეგრევე იპარავს და ნუ აი ადამიანის ეს საჭმელი უყარს როგორც შეიძლება. და ეხა საინტერესო ბავშვის და ლაკის ერთერთობა კი თავიდან ეჭვიანობს და ახლა ბავშვი ხდება 2 წლის. ლაკი არის 5-ის. თავიდან ლაკი ეჭვიანობდა. ლაკი ეჭვიანობდა რომ მოვიდა, ნუ აი ყოველას რაღაცა უფრო გვეწეპებოდა და რომ ხედავდა რომ ალექსანდრე მეჭირა ხელში მოდიოდა განსაკუთრებით მაშინ და იყო ერთხელ ესე შემთხვევა რომ სტუმრები მოვიდნენ პირველად ალექსანდრეს სანახავად და სადარი ლაკი რაღაცა ყველა თან ცოტა ისე მიყურებენ, მე არ უშლი ალექსანდრეს და ლაკის ერთმანეთთან არანაირ იმას დისტანცია არ აქვს ერთმანეთში, ანუ ალექსანდრეც ლოგინში გძინავს, ლაკისაც ლოგინში გძინავს და ასევე ერთად თამაშობენ და ნუ ყოცნიან და ეხუტებიან და ესეთი დისტანციები არ აქვს. და ერთხელ სტუმრები იყვნენ მოსული და ხო იცი ცოტა დიდი ადამიანები ისე უყურებენ, ამ უნდა იყოს ძაღლი იქით ბავშვი აქეთ. იმასაც ფიქრობენ ხოლმე რომ როდესაც პატარა ბავშვი არის სახლში, მაშინ ძაღლი უნდა მოვაშოროთ, ხო არის ესეთი აზრი გავრცელებული? ხო, ეგ ცუდი აზრი არის. ზოგს აქვს ეგეთი რაღაცა. ამ დროს უკაცრავად ბავშვი თუ ძაღლთან ერთად იზრდება, ან ცხოველთან ერთად, ხო? აბსოლუტურად სულ სხვა ფსიქიკის და განვითარების იზრდება და გარდა ამისა იმუნიტეტი ბევრად ძლიერია, ვიდრე ისე ბავშვი. ხო, ჩვენ შეიძლება ძაღლის გარემოში და ყველა კითხულობდა, რომ ეხა ძაღლს უშრებით და რაღაც ის მიკვირდა ხოლმე, ხა რა უნდა უყო ოჯახის წევრი რომ გააკეთო?
გააგდო სახლიდან რაღაც ისეთი ეს ხადან ეს სტუმრები იყვნენ მოსულები და სადარი ლაქი რაღაც ვერ ხედავთ რამდენიმე ხანი და ხედავთ მოუძებნეთ ის ალექსანდრეს ლოგინში თავის პატარა ლოგინში და უჭირავს ალექსანდრეს ნასკი პირს აი ამაზე რა დაემართებოდათ იმ სტუმრებს და ოჯახის წევრებს რომლებიც ასევე ფიქრობენ რომ ძაღლი და ბავშვი ცოტა შორს უნდა იყვნენ ერთმანეთთან მაგრამ მე მგონი ყოველ თან ხდები და გოგო შენც აღნიშნე რომ ძალიან დიდი პასუხისგებლობაა როდესაც ძაღლი ყავს ხო უნდა ის ალბათ ერთგვარი სწავლა სჭირდება როგორ უნდა მოუარო ძაღლს კი ხო ზუსტად იმიტომ ვახსენე ნათია ბერიძე არა რეკლამისთვის არამედ აი ნათია მე ძალიან მომეხმარა რა დამაკვალიანა ყველაფერში ერთადერთი რა მინდა ვთქვა ხა ხასიათიდან განსხვავებით ეს არის როგორი იცი არ მაღვიძებს დილით დაუშვათ შეიძლება მოხდეს რომ 2 საათამდე 2 ნახევრამდე მეძინოს და ითმენს იცის შეგნებულია როგორც აღნიშნე რო დაინახავს რომ გავიღვიძე მე რეიცის რომ უნდა ვისაუზმო ჩავიცმევ და აი მას შემდეგ გავდივართ ერთი თვე მოგვიწია სიარული ჯგუფურ წრთნაზე სადაც ძალიან უხარო და გაკვეთილებზე სიარული და ჩვენ ცოტა გვიან მივედით და მე ისე მოხდა რომ გვიან რომ მივედით უკან ვიდექით რომ სხვებისგან გვესწავლა და მესამე გაკვეთილზე უკვე პირველი წინ დაგვაკვეთეს იმდენად ეს წმალეა აუცილებელია აი მსგავსი კურსები არსებობს ხომ აუცილებელი ყველა ძაღრისთვის აუცილებელია თუნდაც იცი რატო რომ მიცოდეს რომ შენ ხარ იმის ანუ ბრძანებელი სუდი გაგებით არ ვამბობ, კარგი გაგებით. ვიღაცას აუცილებლად უნდა ემორჩილებოდეს ძაღლი. და სიმკაცრე, სიმკაცრე აუცილებელია. სიმკაცრე, აი გეტყვით, ერთხელ მოხდა ჩვენს ურთიერთობაში და ცხოვრების მანძილზე, რომ მე მას გაუბრაზდი, არ იმსახურებდა და მე იყო 4 დღე არ მელაპარაკებოდა, იმიტომ რომ დაუმსახურებელი საყვედური. თუმცა ყოფილა შემთხვევა, რომ ეჩხუბა ერთ ბიჭს მეორე ბიჭს უკბინა, ნუ თავის ძაღლს და მაშინ რომ დავსაჯე ის მიიღო და როდესაც სამართლიანი დაჟას იღებს და სამართლიანი აქვს ხო? არა, ეხა ერთადერთი რამე აქვს, აგერ აი ორივე ერთმანეთს ეხა თვალები დაწყდა ჩაიცინა. ისიც როგორ უყურებ. აი ერთმანეთს უყურებ. მე ყავს ეხა არ შემიძლია ვთქვა, ვის გამოც საერთოდ მოხდა იქ ალექსანდრეს ბაღში ვიკრიბებით ყოველ საღამოს, რის გამოც მე რიტმიც დამერღვა და მეგობრებმა მითხეს დაკარგეთო უკვე ფაქტიურად, იმიტომ 9 საათზე 10 ნახევარზე ალექსანდრეს ბაღში ვიკრიბებით, სადაც ამათი სამეგობრო საძმო და სადაქალო იკრიბებიან და ეს ის დრო არის, როდესაც ხშირად მე სპექტაკლი ემთხვევა ჩემი და თუ სპექტაკლი არ მაქვს, მაშინ ყველა ვარიანტი დაბადების დღე არის თუ რა არის. ჯერ ამას მოვითავებ ამ საქმეს და მე მივდივარ მეგობართან და იყავს შეყვარებული შავი ულამაზესი ლაბრადორი ბლეკი ვის გამოც პირველად იჩხუბა და მე სამჯერ იჩხუბა იმის გამო და მას შემდეგ ბლექს და სხვა გოგოებს უკვე ვეღარავინ ეკარება ბარლის ანუ რაღაცა მშვიდად დასრულდა ეს რაღაც კონფლიქტი და მაგრამ უბრალოდ ამათი შეჯვარება არ შეიძლება იმიტომ რომ სხვადასხვა ჯიში არის და ესე პლატონური სიყვარულია ასე ვთქვათ პლატონური სიყვარულიც მშვენიერია მე მგონი მშვენიერი გაიცემის ეს ნაწილი ძალიან საინტერესო გამოვიდა თან ყველაზე თბილი მშობლებს მე მგონი უნდა მივმართოთ რომ არაუკრძალოდ დაუსრულეთ თქვენ შვილებს ოცნებებს და სახში სურს რომ ყავდეს ძაღლი იმიტომ რომ ძაღლი როგორც მიუხვდით ამ ისტორიებიდან და ეს ისტორიები რეალურია არის ჩვენი საუკეთესო მეგობარი სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ოქეისგან ველოდებით რა თქმა უნდა მომავალში ასეთ საინტერესო და კარგ თემებს რომელსაც ჩვენ სტუდიაში გავაცოცხლებთ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ერთ შეიძლება დავამატებ ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა ჟურნალ ოქეის რო აი ესე დაინტერესდით ცხოველებით, ძაღლებით, კერძოდ თქვენ დიდი მადლობა თქვენ გადაცემას. უბრალოდ ვისურვებდი და იცით აი რომ შობლებმა იყოლიონ მომავალმა შობლებმა ბავშვებისთვის ძაღლი ამისათვის საჭიროა რომ იყოს აი ამდენი ტელევიზია გვაქვს ამდენი გადაცემები გვაქვს და არც ერთი გადაცემა არ არსებობს საქართველოსი ცხოველებზე რაც აუცილებელია რა და საიდანაც მაყურებელი მიიღებს სწორ ინფორმაციას და სტერეოტიპები არასწორი დაიდა ავიჩემე კანე კორსო ყიდულობ კანე კორსოს და ხშირად ხდება ეს რატო ხდება ქუჩაში გაგდებული ეს ძაღლები ვეღარ უულია
და როდესაც ეს შემეცნებითი გასართობი გადაცემა თუ იქნება და ვისურვებდი და ვისურვებთ რომ იქნებ თქვენ მაინც გქონდეთ მე ეს პროგრამაც მაგ და მთლიანი გადაცემაც მზად მაქვს უბრალოდ არსად არ მოხერხდა ამის გაკეთება ჩვენ ვიფიქრებთ მაგაზე თუ იფიქრებთ მე მოვალ სიამოვნებით ჟურნალი ოკეი წავიკითხო და გავეცნო სელებთან და მათ მაშინ სიამოვნებით და პლუს ბულს ერთ სიტყვას ვიტყვი რომ არც ცოტა კლევარმა არ იცის ძაღლი რა დროიდან არის ადამიანის მეგობარი მე მგონი 6-4 დიდი მადლობა კიდევ ერთხელ წარმატებით